Snobili Gurjaneli coreografii romlis mier shekhneli ansamblis concertebits anshlagit dardeba. Omar Mirianashvili kartuli tsekvis khelonebas bavshobidan eziara da akhla tsarmatebuli studiis khelmtsxvanelia. Misakmes misi shvili Malkhaz Mirianashvilits agrdzelebs da ertat momoval taobas tsekvis khelonebas aziareben. Snobili coreografebis portreti Eter Tetradzis siuzhetshi. Omar Mirianashvili 7 წლის იყო, როდესაც სკოლაში დაგეგმილ კონცერტზე ჩოხით გამოვიდა და ცერებზე გაიარა. Მისმა ნომერმა მაყურებელთა აპლოდისმენტები დაიმსახურა. Ეს იმდენად მოეწონა, რომ გადაწყვიტა ცეკვას გაჰყოლოდა და სწავლა ავთანდილ და ძაბული გურგენიძეების ცეკვის სტუდიაში დაიწყო. ავთო გურგენიძემ და ძაბული მასწავლებელმა გახსნეს კულტურის ცენტრში. Და მივედი მან, მამაც აქ მუშაობდა ჩემი დეკორატორად კულტურის სახლში და მიმიყვანა. Magram eset ძალიან დიდხანს არ გასტა, იმიტომ რომ ავთანდილ გურგენიძე წაიყვანეს მერე სამხედრო სავალებულო სამსახურში. Და ესეც დაიშალა. Გარკვეული პერიოდის შემდეგ მერე ჩამოვიდა სუხიშვილის მოცეკვავე იყო ომარ ლომსაძე. Ძლიერი მოცეკვავე იყო ძალიან და იმან მასწავლა ის რაღაც ცეკვები, ილეთები მასწავლა რაღაც რაღაცები. Ხო და რამე ესე ჩამოყალიბდი რა მოცეკვავეთ არ ვიყავი რა თქმა უნდა მე მეგონავთ ცეკვავდი მაგრამ ის საკმარისი არ ყოფილა სკოლის დამთავრების შემდეგ დედაქალაქში წავიდა საქართველოს სიმღერისა და ცეკვის ანსამბლში კონკურსის შედეგად მიიღეს 1974 წლამდე იქ ცეკვავდა შემდეგ მოსკოვში მიიწვიეს ქართული ხალხური ცეკვების სახელმწიფო სტუდიაში კონსულტანტად 2006 წელს იგი მშობლიურ გურჯაანში დაბრუნდა და საკუთარი ცეკვის სტუდია დააარსა 74 წელს ჩამოვედი აქ გურჯაანში ისევ უკვე გურგენიძე საქონლა გახსნილი სტუდია წარმატებული სტუდია იყო სხვათა შორის და მან დაიწყე პედაგოგ ქორეოგრაფად მუშაობა ანსამბლებს ხელმძღვანელობდი ჯგუფები მყავდა ფილიალებიც ჰქონდა აქ სოფლებში მე 93 წელში მოსკოვში წავედი იქ არის სახელმწიფო სკოლა სტუდია იქ ქართველი კაცია Rezo Janiashvili, Skhvatashvili, ძალიან კარგი პიროვნება, მაგრამ ადრე მითხრა, მაგრამ მე უარი უთხარი, იმიტომ რომ მინდოდა ანსამბლში ცეკვა მინდოდა მე რა და უარი უთხარი ქორეოგრაფიაზე და ეს აქ რო ცოტა რო ქვეყანა აირია, მე წავედი, ავანები აქ თავი და წავედი კონსულტანტად მუშაობდი მე იქ. 2006 წელში ჩამოვედი ისევ დაბრუნდი აქ. Da, gauxeni culturii sunt momcez darbazi, da, gauxeni aia studia. Ucat hotmet elzemetia, Omar Mirianashvili momoval taobebs rdis mis mier daarsebuli ansambli mkhedruli araerti kveqnis festivalis monatsilia sadats uamravi jildo akt miqebuli. Ყველაზე უმაღლესი ჯილდო ბულგარეთში მიიღეს ჩვენა 18 ქვეყნიდან იყო ჩამოსული ის სადაც ჯერ ჩატარდა ესე იგი ეს როგორც პარადი ვითარდება ხო ყველანაირად ამოწმენი ჩაცმულობას ამოწმებენ მანერებს ამოწმებენ ეს თითოული იმისას ყველანაირად გამოწმებენ და მერე ტარდება ხოლმე ჩვენი ნომრების შესრულება აი მან დაავიღეთ ჩვენა გრამპრი რომელიც ამაზე უმაღლესი ჯილდო არ არსებობს აი ჩვენმა მხედრულმა აი ესეთ ძალიან დიდი წარმატებით წამოვიდა სხვათა შორის აი თვითონ იქ ვინც იყვნენ სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულები ძალიან აი უყურებდნენ და ძალიან მიიღეს ისინიც კი ტარს უკრავდნენ ისეთი წარმატებით თვითონ ჩვენი ხელოვნება ჩვენი ცეკვა არის ძლიერი პროფესიონალი ქორეოგრაფის აზრით ცეკვა ცხოვრების განუყოფელი ნაწილია ცეკვა არის ქართული კულტურის და ქართველი ერის სარკე აი ხასიათს აჩვენებს ქართველი ერისას და რა ვიცი ყველა ბუნებას ერთის ქართველი მადილოსანი როგორ უნდა იყოს კაცი როგორ უნდა იყოს ქალი როგორ უნდა იყოს აი ჩვენ ცეკვებში ძალიანა ჩანს ესე იგი ერის კულტურა და მე მაგალითად ვთვლი ამას რომ მარტო მე კი არა ეს პატრიარქმაც უწოდა ეს არის ღმერთისგან ნაბოძები თვალმარგალიტია ქართველი ერისთვის რაც კი უხსოვარ დროიდან ჩვენს გულში ცეცხლიანთია ქართველ ხალხს ქართულ ცეკვებში ჩაუგსო ჩაუხარტია განამხოლოდ კალმით წედით საქართველოს მატიანეს ქართული და განდაგანა დროშასავით ვაფრიალეთ გზები ცეკვი დასერილი სხვას ამ ქვეყნათვის ქონია სოფლიოში წერით დაგვაქვს საქართველოს ისტორია. მე მგონი აი ეს ყველაფერი ენა თქონ.
Coreograf Siamak Ebaro, Misma Shulmates Profesia Irchia, Ugueat Elzemetia Mosaulebs, Sekwas Mamastan Ertad Malhas Miriana Shulica Staulis. Metiton Zalian mi-a pardat seco, ai ilcohon me momentiro, ai verța o zonă de sad, ai avut racile de tauș de mom diuda, și el o cucea și zic, am echet bine, dar indenat mi-a dat o ce mi-a psat seco, dar mi-a harodar, am at seco, am să urăbi, mi-a harodar, zliere biroi. Când s-a cu trebuit, Malhazi merga, ca agrțele es, moețona magasa, cargan s-am lepșit seco, da, te e hletat mușam. Zalian din dam sa hurebac, ce coreografiei, ce-am alibiva și m-au cerzat, în două titluri, zic, digam, stile bag, pașe tankargi mi drum ax, colazem tavera țării, zalia nu par să-i sacme, alba tavera magistru este telți horeves. S-a hat rohem zvariat, m-au cerzat, m-au cerzat, s-a samși. Mi-au grot, vehmare, mi-a, et mai e uzia, et magaeta, tu magaeta, mi-a lăsat kargi idea, m-am vivida, arăs na hazi, magaeta, m-am picrda, raz, vechitre, magaeta, troies, magaeta. Tu și eu să gau aghe tot. Și el ger de vită, dar ați pe tine va s-a bolot, mere e tat firept bolos. Helovan s-a reertit gildu ax mirebuli macioris hirsebis ordeni, da hirsebis medali. Ძალიან ბევრი სიგელები მაქვს მიღებული და ამასთანავე მაქვს კიდევ მსოფლიო ფესტივალის ლაურეატი ვარ და ღირსების მედალი მაქვს მიღებული და ორდენი მაქვს მიღებული ღირსების აი ამ ცეკვით. Ეს ისე რომ მე ცეკვით მოვედი აქამდე. Mă macopili, arăiro, roitui anhore, roitui rasiz audio, iso David Srebit, avidan iso apsahmes. Arăis, medzalian mi-o pas. Mama șul sculis, greba tromp, pandemii, stamo, dacă gmili concerte ca aukmes, imedia tromp, sophiop, pandemia, da strum de bada, urge anel ma urebelski, de vertelana hebenda și axene bentura, am denat zirpasia, cartul, halfuri, cecoam.